დილამშვიდობის. როგორ ხართ? ახლა ყავა გავაკეთოთ ჩვენ. დილამშვიდობისაც. როგორ ბრძანდებით? სადავი. როგორ ხართ? როგორი ხამე გქონდა? ჭიქა. დედი. ეს ჭიქა. და ქრია, რაღაცა მინდოდა. ნიკოლოზა. ე ბაში. ნიკოლოზა, საშენოთ მოხანძახსი სათამაშოი. კიმარა. ძაღლი ზიდას რაღაცეს სეზონში ახლა სათამაშო უიტანა. ვის სათამაშოები მოხარ? ჯანიტასი ალბათ. ჩაგინდა ნიკოლოზ, რა გინდა ხა? ჩაგინდა ნიკოლოზ. დავძახე ნიკოლოზ. აი ნახე, როგორი ბიჭი ყავს ჩვენ. მოდი, მოდი, ხელი დაუკმი იმას. მოდი ჩემო ლამაზო. მოდი. უთხარი. ნახეთ ჩვენი ბიჭი. გამარჯობა თქო, დაუკნიე ხელი ნამცესა? ჩვენი ბიჭი. დაუკნიე ხელი. ესე, გამარჯობა, უთხარი, გამარჯობა. გამარჯობა. დაუკნიე ხელი ნამცესა, დაუკნიე. არჩი გაუგზავნე, კოცნა გაუგზავნე. გაუგზავნე კიდე, კიდე, კიდე ნამცესა, კიდე. ა, ვაი მე გინაჩალი. გიოს კოცნა გაუგზავნე, აბა გიოს. ა კოჩე გიოს, ა იგინაზე. აუ, ნინისთან წავიდე. ნინისთან ცოტა ხანი, ხო? ნინი ნახოთ, აბა, გინავს ნინის. ეხლა ჩვენი მეორე გულგავო მეერე. ნინი, ნინი. ნინი, ნინი. სამხედით. ხო, გავარ და გამოვარ. ხო. ნინი, ნინი. ნინი, ნინი. ოპალა ნინი. ნინი, ოპალა ნინი. ყველა შუებით როგორ ახართ? უკაცრავად ალერგია აქვს და მაცემინეს ყოველთვისში. დავაპაუზე, წყალს მოვიტან და მოვარ. მოვედი, წყალი მოვიტანე. რო დავადგოთ. დეთაკეთ მერე წავედით იქით კაბინეტში. აი მაშინ იმ დღეს რო გეუბნებოდით ეს ჩამოვარდა და დედა ჩემს კინაღამ დაეცა თავში. რამ ჩამოაგდო? როგორ ჩამოვარდა არ ვიცი. ნახეთ ბულკი გვაქვს.
ფუნთუშაობსვარ. ფუნთუშები. Мовал. Акуа сат мидио. Помидори гамовихо. Дача. Чамо да кода. Первый августа на раз Бразилию в сериале цвела. Дальше, помидоры. Мне цавидит зарцва чамоту. Ყველა ვიდეოს გადაღებისას, ვლოგის გადაღებისას მეწება მაინდამაინ წარბის ფხანა.
ისეთი კარგი ქარია გარეთ, რო რა ვიცი. დღეს ისე არა ცხე. როგორც გუშინ ცხელოდა, გუშინ მაგარად ცხელოდა ძალიან. გუშინ ძალიან მაგარად ცხელოდა. ერთად ჭამოთ, ერთად დავლიოთ ყავა. წყალი ადუღდა. და როცა მე ვლოგის გადაღებას დავიწყებ, მაშინვე ხანება ხოლმე ეს წარმი გაცო. ალბათ იუთუბერების ციკებია ეგენი. ჩვენ ეს ძაღლს ვაჭამთ და წავიდეთ მე. ეს დავჭერთ. ვაჭამთ, გავიდეთ ვაჭამთ ძაღლს. მე დაკამაუძებ, ამ ეს ყველაფერს გავიტან და წავიდეთ იქით. ვან ნახავთ ყველი თუ მოკა ვიყო კიკაც კონი
ქლაყავას წყალი და ვასხოთ. მე წავედით საფლავზე. წამოდით ახლა ძაღლსვაჭამთ ახლა. ორი ფერი ვიდეოს იყო. დედასადარი. იქით მინისა. ფიგურა დაიჭედი. პომიდორი. იყავი ზევი, მე წავალ და დაუგვი. დასაგველია მაგარი. ხო, წავალ და დაუგვი. ბევრი. მისალა. გამარჯვებათ, როგორ ამძამდებით, როგორ ახართ? გაიხარეთ, იцоცხლეთ. ჯანმრთელობა მოგცეთ დალოცვილმა ღმერთმა თქვენ. წავალ, ძაღლის იმას მოვიტან. დაგაბაუზეთ. ეხლა ძაღლს ვაჭმე და წაგიყვან თქვენც. და მე ჩვენ ჯანმრთელს ავიდეთ. გამოვიღო. დავამთავრეთ დღეს ჩვენ. ოჩი. ოჩი. ესე მალე? ესე მალე? მე მიახალ რა საჭირო? სულ ხო ხომ ნახე. რა მომენტი ყოფა და სულ. მაჭვენ და სულ. და უთკი წაიძენ. ესე შევიწანო? ხო. დაპაუზებული და. არა, ეხლა დაგაპაუზეთ. წაუღებ და წავიდეთ მე რეიქით. ეხლა წავიდეთ, ჩამოთ. გამოდით ახლა, ჰე, გამოდით. მოდით, ჰე. მოდი. ჰე. გადით, გადით, გამო, გადით. მოიტანე 1 2 3 4. აი უნდა. წავიდეთ. პურიც გამომიტანე რა. იქ უნდა დავიდე. აჰა. აქ შორი გამოდის ძალი. აჰა. აჰა, გიორგი. აი. შურაც კიდე გაისწორე. წავედი მებებოზე, თუ რა წავედი შენ სამშოზე და. ხო, მით. დავასუფთავებ ახლა იქაობას და მე გოძეთთან შევ. მე ქართლებს გავაკეთებდი. ჰე. და ყავა დავუარე. ყავა დავუარე. და მოუწმინდოთ. წყალი, პური. ხო, ჩამოთ.
დაგაპაუზებთ მოვალ ახლავე. პურს მოვიტან კიდე. მოვეთ. მოვიტანე პურს. უიყოფილა აქ. მარჯვენა წაბი მი მე ხავება ყოველ ვიდეოს გადაღებისას ნეტა რას უნდა ნიშნავდეს აი მაგ მაინც არის ძოდა ტილილი აი მას რა მოუვიდა. ნიკოლოზი ტირის ბავშვი წეღანა რულა ჩვენეთ. ის ტირის.
ახლა დავლიოთ ხავა და მივატანოთ ფუნთუშა. და ღმერთულას გავსვით სარკე ბავშვების გადამკიდე. ნახე. აქაც შემოდიან და სარკეზე ხელებს უნიან. 905 ჯერ უნდა გაწმინდო ამ ათხელში. ნინი პიაპიას ეძახს ამ ოთახს. პიანინოდ გასიკდა. რაცა სიბრაზდება ის ნიკოლოზა გენილია ნახეთ შიგნით ვითომ პავიდლო გაკეთებული ერთები წუღურეთ ნახეთ ზოაცხობ დააკეთებ ცოტა მეტი ჩადევი ამაში მე დღესაც სულეს იყო გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარისღილო კინო მარ გამოგჩეთ ჩემი შემდეგი ვიდეოები და ლაიქეთ ვიდეო კარგად კარგი დღე ყველას მომავალ ვიდეონდე კოცნით გეხვევით და დროებით ჩემო შოკოლადებო დროებით აბა ჰე